ხუთშაბათს 22 საათზე. გეუბნებოდი გავძარცვოთ ლური, გულს ვიშოვნით მეთქი და შენ კიდე აიჩემე იუმორისტული შოუ გავაკეთოთ, იუმორისტული შოუ გავაკეთოთ. მოიცა რა. ზურაბ, მართლა 70 წლისა ხარო თუ იუბილესთვის მოიმატე? ავადმყოფობამ შემიშალა ხელი თორემ მეტიც ვიქნებოდი. კარგად შეიჯიბე. არა. 50000 ლარი არ არის მაგაზე. ასმელა. აქ შენ რა გითხარე ბიჭო? კოლეიდოსკოპის გოგრაჭო კი არა. რა გითხარე ბიჭო? რატომ მამაფორი აქე რა დაგიშავე? თხოვდი აგრე ნუ მისქერი არ დაიშალე. მაინც გეტყვი გენაცვალე ჩემი ხარ. გულწრფელი ხარ როგორც წმინდა სანთელი. მასზე რომ ავიფიქრო, ეს ჩემთვის რთულია, ჩვენი გამხარებელი ხომ ბევრი ფულია, სულ ყველაფერს იყიდი, ფული თუ შექნება, ევრო, ლარი, დოლარი, ბანკში რომ გედება, ფული თუ გაქვს ყველაფერს ადვილად მიაღწევ, ყველანაირ პრობლემას სულ ერთად მიაწევ, ფულის შოვნა ძნელია, დახარჯვა ადვილი. რა ხმა? მესიჯია. ვისგან? ბანკია. ბანკია? ხელფასი დაირიცხა. პაატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.